14 იანვარი ქართული თეატრის დღეა. ქართულ თეატრს 1850 წლის 14 იანვარს ჩაეყარა საფუძველი, როდესაც თბილისში პირველი სპექტაკლი გიორგი ერისთავის გაყრა დაიდგა. ეს იყო პირველი და იმ დროისთვის ერთადერთი პროფესიული თეატრი საქართველოში. დღეისათვის ქვეყანაში ფუნქციონირებს არაერთი სახელმწიფო, კერძო, მუსიკალური, თოჯინებისა და მარიონეტების თეატრი. მათ შორის არის თელავის სახელმწიფო თეატრი, რომლის ერთ-ერთი დამსახურებული არტისტი ვანო იანტბელიძე დღეს იუბილარიცაა. თეატრი თავისთავად დიდი მნიშვნელობისა და დიდი მნიშვნელობა აქვს ქართულ თეატრს საერთოდ ცხოვრებაში, ჩვენს ცხოვრებაში, განსაკუთრებით არტისტების ცხოვრებაში. და იმ სახელების ცხოვრებაში, რომლებთაც რაღაცა ისტორია მოუტანიათ თავის სამყაროში. მე ყველა პრემიის ლაურეატი ვარ, თუ რამე არსებობს პრემია, ქურუმიდან დაწყებული სახელმწიფო პრემიები და ასე შემდეგ. ასე რომ მაქვს უფლება, რომ მიულოცო ჩემს ქვეყანას ეს დღეს. მე ვისურვებდი, რომ ქართული თეატრის დღე არ ყოფილიყოს ესეთი დაძაბულ მდგომარეობაში, როგორც ეხლა. და ქართული თეატრი, რა ვიცი, როგორ გითხრათ, galაღებული და ალამაზებული ყოფილიყოს თავის არსში, თავის ყოფაში. და საერთოდ თეატრი ცხოვრობს ნორმალურ პირობებში და თავისი სათქმელი ეთქვას თეატრიდან, სცენიდან და არა ასე ვთქვათ გაფიცვებით და ასე შემდეგ. თეატრის გარეშე წარმოუდგენელია საერთოდ არსებობაც და ცხოვრებაც, იმიტომ რომ თეატრი არის ის საკვები, ის რაღაცა, რასაც თეატრიდან იტყვი, იმას პირდაპირაც ვერ იტყვი ადამიანი. და ამდენად თეატრს აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა ჩვენს ყოფაში, ჩვენს ცხოვრებაში. ერთი გენიალური ლექსით მინდა მოვეფერო ჩემს სამშობლოს და ჩემს ქვეყანას, რომელიც ოთარ ჭილაძეს ეკუთვნის და ესე იწყება: შენახარ ჩემი ჯილდოთ სასჯელიც, გუნზე ახლოს ხარ და ღმერთს ესემოთ. ჩემო ანჯველო, ჩემო ანჯულო, დაულეველო სამშობლოს ჩემო, მუდამ შენთან ვარ, მაინც დაგეძებ, როგორც დაეძებ საჭმელს მშიერი და ამ პატარა მიწის ნაგლეჯზე. ჩემაც რწონებლად ვარ ბედნიერი. მინდა ამ ბედნიერებას გაუმარჯოს, რომ არტისტები, თეატრები და საერთოდ ქვეყანა იყოს ბედნიერი, ჩვენი საქართველო იყოს ბედნიერი.